მოგესალმებით მეგობრებო, გამას მაყურებლებო. მინდა ყველასთვის სასიხარულო ამბავი გითხრათ. შესაძლებელია დავბრუნდე გამაში ერთი ბრძოლისთვის. მინდა დავბრუნდე ბექა კოტავასთან, ჩავატარო ბრძოლა 70 კილოს კამარის მოსაგებად. მაგრამ მარტო იმ პირობით, თუ ორგანიზატორები ჩემ პირობებს დამიკმაყოფილებენ. ჩემთვის დიდი სიურპრიზია შენი დაბრუნება, თუ ჩვენი ბრძოლა ჩაინიშნება, რა პრობლემაა, დანარჩენი კიდე პატივისცემა და შევხვდეთ ძმაო, მე არანაირი პრობლემა არ მაქვს, აქვე ვიტყვი, რომ არც არასდროს მგონი არანაირი პრობლემა გიორგისთან ბრძოლაზე და რაც შემიძლია ვთქვა ისაა, რომ ყველა კითხვას პასუხს გავცემ.